უნდა გაჩვენოთ ერთი საინტერესო ნახატი, ეს არის თაბუკაშვილის ქუჩა. ძველი უბანი, ორბელიანის მოედანთან ახლოს, ეს ორბელიანის პარკია. ნახეთ ამ ნანგრევებში და ამ ძალიან უსიამოვნო სანაგვეში როგორი ნახატია უზარმაზარი ოთხსართულიან სახლზე. ვფიქრობ, ლამაზია საკმაოდ, თუმცა ამ ნახატთან დაკავშირებითაც იყო რაღაც აზრთა სხვადასხვაობა. ზოგი ამბობდა, რომ ეს არ არის ჩვენი მეფე და ჩვენი მეფეების გარეგნობა ასეთი არ იყო არასდროს, რაღაც აღმოსავლური იერი აქვსო. ესეთი პროტესტი ისმოდა ყოველ შემთხვევაში სოციალურ ქსელებში. თუმცა ლამაზია. აი აქეთ რა ხდება? ეს წლებია ასეთი ვითარება აქ და სამწუხაროა ეს შენობები ინგრევა, როდესაც ძალიან ახლოს აი აქ გაკეთდა ახალი უბანი. ყველა შენობა რაც აქ იყო დაანგრიეს თითქმის და ორბელიანის მოედანი აშენდა თავიდან. აბსოლუტურად აქ იყო წუმპე, ალბათ ყველას გახსოვთ. საშინელი ანტისანიტარია, პრაქტიკულად ვერ გაივლიდი ქუჩაში. აქ საავტომობილო მიმოსვლაც მას შემდეგ რაც ეს უბანი გაიხსნა აკრძალულია და პირიმზის ხელოსნები გადმოსული არიან აი ამ შენობაში, ამ ფართში. პირიმზე ვიცით, აი აქეთ იყო ადრე და მისი ცნობილი ხელოსნები.